24 მარტს მსოფლიოში ტუბერკულოზთან ბრძოლის საერთაშორისო დღე აღინიშნება. ყოველწლიურად ტუბერკულოზთან ბრძოლის საერთაშორისო დღის აღნიშვნა მიზნად ისახავს დაავადების შესახებ საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნულ ცენტრში აცხადებენ, რომ ტუბერკულოზით დაავადებულთა რიცხვი ბოლო წლებში საგრძნობლად შემცირდა. Ჩვენ უნდა წავიდეთ იმ გზით, რომ დავამარცხოთ საერთოდ ტუბერკულოზი და მაგალითად აჭარაში სწორედ იმ პროგრამის ინიცირება არის, რომ აჭარა ვაქციოთ ელიმინაციის კუნძულად. Tuberculosis დაავადება გამოირჩევა როგორც წესი მისი ასე ვთქვათ სკრინინგის და მისი პირველადი გამოვლენა საკმაოდ იოლია და შეგვიძლია ნებისმიერ ადამიანს თავად მიიტანოს ეჭვი ამაზე გარკვეული სიმპტომებზე დაკვირვების შედეგად. Კერძოდ კი ეს არის ვთქვათ ოფლიანობა მომატებული, ტემპერატურა გახანგრძლივებული 2-2 კვირაზე მეტი ხნის განმავლობაში. ეს არის ხველა გახშირებული, ეს არის წონა ში კლების აი ბოლო პერიოდის განმავლობაში აქტიური წოლაში კლების შემთხვევაში თუ კი მსგავსი სიმპტომები ადამიანს უფიქსირდება ურჩევ ყველას რომ დაუყოვნებლივ მიმართოს ოჯახის ექიმს. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნულ ცენტრში ასევე განმარტავენ, რომ ადამიანი, რომელიც დაავადებულია ტუბერკულოზით, შესაბამისი მკურნალობის ჩატარების შემდეგ ის სრულად გამოჯანმრთელდება. Უკვე ოჯახის ექიმი თუ კი დაადასტურებს იმ ეჭვს, რომ შესაძლებელია აქ ამ სიმპტომების გამომწვევი იყოს ტუბერკულოზის მიკობაქტერია, გადაამისამართებს მას ფტიზიატრთან, რომელი ფტიზიატრიც უმოკლეს დროში უკვე ესეც ძალიან დიდი მიღწევაა ჩვენი ქვეყნის, რომ 2 საათში უკვე შესაძლებელია თითქმის და უარეს შემთხვევაში მეორე დღეს პასუხის მიცემა ლაბორატორიული კვლევის შედეგების მიხედვით ტუბერკულოზის შემთხვევაზე ჩართავს ადეკვატურ მკურნალობას და ადეკვატური მკურნალობის შემთხვევაში მინდა დავამშვიდო ჩვენი საზოგადოება, რომ ტუბერკულოზი დღეს არის აბსოლუტურად განკურნებადი დაავადება. Ჩვენ დავინტერესდით, რამდენად არიან ინფორმირებულები ქუთაისში ტუბერკულოზთან დაკავშირებით. გამოკითხულთა უმრავლესობა აცხადებს, რომ მეტნაკლებად ფლობენ ინფორმაციას აღნიშნული დაავადების შესახებ. დაავადება რო გადამდები არ არის, ანუ ესა ჩვეულებრივი კავშირით ეს ვიცი, მხოლოდ გადადის ნივთებით, მოხმარებით, ვთქვათ, ნერწყვითაც მგონი, სისხლით და ასე შემდეგ, თორე ისე არა ჩვეულებრივად შეგიძლია ემეგობრო ასეთ დაავადებულ ადამიანს. მეორე არაფერი ალბათ. რა თქმა უნდა, ადამიანისთვის სახიფათო არის, ჯანმრთელობისთვის და ჭირდება სისტემატური მკურნალობა, ზედამხედველობის ქვეშ უნდა იყოს და კარგი პირობები და ფინანსები, რომ ჰაერის გამოცვლა შეძლოს. არა, ვიცი არაფერი ჩემო. რა თქმა უნდა, კი მსმენია. აი თუ იცი როგორ გადაიღო. დაავადებულთან ახლო კონტაქტისას, რა თქმა უნდა, ამ დროს იზოლირებულია პაციენტი და სასურველია იყოს ტოპ ცენტრში. ინფორმაცია ხა ვიცი, რომ ფილტვების დაავადება და როგორ ვრცელდება და როგორ განვითარდება, მაგე არ ვიცი. ვიცი რომ ინფექციური დაავადებაა. მეტი არ არის. მე არის რომ ადამიანებმა ერთმანეთი არ დაასნებოვნონ. და ამ წუთში თუ ასეთი ეპიდემია იყო საქართველოს ტუბერკულოზის, ახლა ბოლო წლებში მესმის და კარგია რომ მოსახლეობას ამის შესახებ ინფორმაციას აწვდიან და რა ვიცი, ყველა უნდა მოუფრთხილდეთ ერთმანეთს. დაამარცხეს შენ დაეხმარეს სხვას ამ ლოზუნგით დღევანდელ დღესთან დაკავშირებით აქცია გაიმართა, სადაც საზოგადოებას მიაწოდეს ინფორმაცია ტუბერკულოზთან დაკავშირებით და მოსახლეობას ასევე დაურიგდათ საინფორმაციო ბუკლეტები. დღეს დიდი ღონისძიება არის დაგეგმილი და ტარდება აჭარაში და ჩვენს ქუთაისში ამ ორგანიზაციებმა, რომელიც ჩამოთვალე ახალი გზა, რუბიკონი და ახალი ვექტორი, უცხადებთ სოლიდარობას, მხარდაჭერას, შესაბამისად შევიკრიბეთ, დავარიგეთ ფლაიერები. ეს არის დაავადება, რომელიც არამხოლოდ საქართველოსში, არა, მთელი მსოფლიოსთვის წარმოადგენს პრობლემას და შესაბამისად მასთან ბრძოლა არის, მასთან ბრძოლა არის ყველა ადამიანის მოვალეობა. ტუბერკულოზთან ბრძოლის დღე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ინიციატივით მთელს მსოფლიოში 1992 წლიდან ყოველწლიურად აღინიშნება და მიჩნეულია 1882 წლის 24 მარტს გერმანელი მეცნიერის რობერტ კოხის მიერ ტუბერკულოზის გამომწვევის აღმოჩენის თარიღთან.